ვაიმე, მესამეს მეკითხები უკვე. ვანაიბირე რა ვინმე რა, რა უბედურებაა ვერ გავიგე. წამოდი მეთქი გეუბნები და არ მოდიხარ და ეხლა მეტი რა გითხრა ვერ გავიგე. სად წამოვიდე შენ? სად წამოხვიდე და გეუბნები სადაც წამოხვიდე შეჩემა. ეს შენსთან ერთად ტელევიზიებში ვირბინო? იცი რა არის, ორი ვარიანტი გაქვს. აბა. დაწერე განცხადება და გაქრი. ხო. მართლა გეუბნები. დაწერე განცხადება გაქრი. თქვი რომ აი ვაფშე არაფერს არ ვაკეთებ. ეგ იქნება ა და იქნება ბ. დაწერე განცხადება გამოდი დააჭვირე. ხო. პირველ შემთხვევაში მიიღებ 100 ლარს, მეორე შემთხვევაში მიიღებ 300 ლარს ან 500 ლარს. მეტი რა გითხრა? თუ არა და იჯახი და შეყურე ტრაკში მაგ ყლებს. იხილე რა 5 საათამდე რაღაცა ყლე ფურცლები ვიღაცა ყლეოლქის ყლეობა დაწერილი საჩივრები. ან ძრიე ორი ხელით ესე რა ქვია, არასამუშაო დროს და იჯახი დილის 10-დან 6 საათამდე. აუ, შენი არჩევანია. მე ჩემი არჩევანი გავაკეთე. და ვიდგები ქუჩაში ხვალიდან. გინდა ქუჩაში იჯახი, გინდა სახლში იჯახი, მაგრამ გეუბნები რომ პირველი ა შემთხვევაში მიიღებ 100 ლარს, ბ შემთხვევაში მიიღებ 500 ან რა ვიცი, შეიძლება 700 ლარს, არ ვიცი, მაგრამ ბევრს. ბევრს. არ არის ცოტაზე საუბარი. საუბარი არის ბევრზე. ნეტი რა ვქნა?